Chiar și dacă bizi emnis gundit armogit gen sac mis curs ramasat speca bătzi ca zega uzgoba. Eurocaușiris mșa uzgoși gândal coșa internet cabeli gah caușrom să cartoștan caușiri gaum jobesos dar ușet zega ma val xazebze damu care devole bășii am ciros am și așchib gazet Financial Times istatia și anat cam iga mutemas Eurocomisiei documenti mo caușrom lis mihari de tor mutsta xuti milioane euros gire bule bista ata sasi kilometri sig dis cabeli și au izgoși sertășori soalt xle bis gaulit Eurocaușiris Eurocuer nepse caucasiastan da caușiri istatia și așoi anat cam ierom internet cabeli proiecti mizna dise caus ușet zega ma val sahmenel to bocșcovani comunicații tranzitze regionist დამოკიდებულების შემცირებას. Financial Times-ის ცნობით ევროკავშირმა და საქართველომ ამ კაბელის გაყვანის აუცილებლობა ჯერ კიდევ 2021 წელს დაანონსეს, ხოლო უკრაინაში რუსეთის სამხედრო შეჭრამ პროექტს დამატებითი იმპულსი მიანიჭა. თუმცა ჯერ უცნობია, თუ როდის განხორციელდება პროექტი. Financial Times-ი წერს, რომ ამავე პროექტით დაინტერესებულია ბრიტანული კომპანია Vodafone, რომელიც იმედოვნებს, რომ კაბელი შეძლებს უკრაინა დააკავშიროს ბულგარეთთან, თურქეთთან და საქართველოსთან, შემდეგ კი მიწისქვეშ ce mi som chetam de gaza chetam de da azi scoacă că nevam te miuitis. Cartul ave companie Georgian Airways este un puț nebeli businessmeni Tamas Gaieșvili Tbilisi ახალი aeroporti sa și nebisi Dias Miesalme bada miecnie rom ახალი aeroporti ახალ გამოწვევებთან თანხმედრაში იქნება. Arsebuli aeroporti im tavitui ar pasuhopsi მოთხოვნებს რაც უნდა იყოს უსაფრთხოების კუთხით ორივე მხრიდან ასაფრენ დასაფრენ ზოლს აქვს ხევი, ერთი ლოჩინის ხევი, მეორე ორ ხევი. Მიესალმები თუ მთავრობა გადაწყვეტს რომ ახალი აეროპორტი აშენოს აცხადებს გაიაშვილი აღნიშნული განცხადება მან ავიანიუსთან გააკეთა. შეგახსენებთ რომ თბილისში ახალი აეროპორტის მშენებლობის საკითხზე პირველი განცხადება პრემიერ-მინისტრმა თებერვალში გააჟღერა. Წლის მოხმარებისთვის მოსაკრებლის გადამხდელებს 1,7 მილიონი ლარის ჯარიმები ჩამოეწერება პარლამენტი ადმინისტრაციულ კოდექსში ცვლილებებს განიხილავს, რომელიც ერთჯერადად ადმინისტრაციას ითვალისწინებს იმ მოსაკრებლის გადამხდელების მიმართ, რომლებსაც მიწისქვეშა მტკნარი წყლების ჩამოსხმისთვის ლიცენზია ჰქონდათ აღებული. ამნისტია ბუნებრივი რესურსების სარგებლობისთვის დარიცხული მოსაკრებლის თანხების ან მასზე დარიცხული ჯარიმას აურავის ჩამოწერას ითვალისწინებს ცვლილებების პროექტის განმარტებით ბარათის მიხედვით ამნისტია 2018 წლის პირველი იანვრიდან 2023 წლის პირველ ივნისამდე პერიოდზე გავრცელდება. Ახსრულების ეროვნული ბიურო მუშაობს ახალ ინიციატივაზე, რომელმაც მესაკუთრეები უძრა ქონებასთან დაკავშირებულ ფინანსურ ოპერაციებში სახელშეკრულებო რისკებისგან უნდა დაიცვას. ინიციატივის თანახმად მხარეები ქირონობის ხელშეკრულებას ჩაწერენ, რომ მესაკუთრეს საშუალება ექნება დამქირავებლის მიერ პირობების დარღვევის შემთხვევაში მიმართოს ახსრულების ბიუროს და მისგან დაჩქარებული წესით მიიღოს ახსრულების სერვისი. ეს ნიშნავს, რომ მხარეები წინასწარ თანხმდებიან იმაზე, რომ ხელშეკრულების პირობების დარღვევის შემთხვევაში მესაკუთრეს დაჩქარებული წესით ახსრულება შეეძლება. Amdan problemuria საქართველოში საკითხი რა იცვლება კონკრეტულად. Იურისტი ნინო ლიპარტია საქმის კურსის სტუმარი. Ნინო, მოგესალმებით. Მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. დიდი მადლობა მოწვევისათვის და ძალიან საინტერესო საკითხით დაინტერესებით. Ე ბატონო, პირველ რიგში მოდით სიახლით დავიწყოთ, რომელზეც შეხვედრა უკვე შედგა ბიზნეს ასოციაციასთან. Მოკლედ, რამდენად მნიშვნელოვანია სიახლე ბაზრის გაჯანსაღებისთვის და შემდეგ პრობლემებზე ვისაუბრეთ, რომელიც ამიმართულები წლები არსებობს. Წლებია ნამდვილად არსებობს, ბატონო ბექა, და ეს ჩემი სუბიექტური მოსაზრებით ეს ინიციატივა თვითონ, რომელიც დაინიცა ახსრულების ეროვნული ბიუროს მიერ და იმედი მაქვს, რომ საბოლოოდ მიიღებს საფინანსო სახეს და ნამდვილად ეს აიხსნება საკანონმდებლო დონეზე და კანონმდებლობაში, ჩემი სუბიექტური მოსაზრებით ეს წარმოადგენდა იმ გამოწვევების ადეკვატურ პასუხს, რომელიც დღეს არსებობს. Ai am sirceși. Mogăxene batatele în carga de ariciune, îmi spune nimic de acolo, dar interese boli pe lisatul snabului, dar sunt harta cartoși. Ține bizgan mă lubă și ar se vorbe de sete servisi, e grițul de boli sa poliție ca musahleba, romosat nu opitenează sa poliție ca musahleba sa vezi hid, sinam dule și chiesi coși nega sa vede sa ministru și sa va misi organul smir, da organul și ceare vid, gan horțele boli, sa cu trebuie suplebis, hel opișem, tova și pili supleba. Sa cu trebuie suplebis, dați. Da, mecanismul este o ertertă mecanismi, romelit samokalako kodeksi situații o gatualist în evolida, zogodat samokalako kodeksi trisa situalist în evsa utrebis mecanismul plebistatus, orzi ertertă mecanism, samostatii uristebi, ce se nazi samartle privat, samindicatio sarcel za negatorul sarcel za sarcel svetzah. Egret o debulica musahleba este aris samartle privat, stora stori termenit, o șeva pasul de grețe samindicatio motrom. Rodesat mesa cutre, vehara horțieleps, hotes hogaremul obidangam din are vehara horțieleps.
მფლობელობასა და სარგებლობას მისი კუთრილი ნივთის და ეს გაგრძელდება გარკვეული პერიოდის განმავლობაში და ის პირი, რომელმაც ხელყოეს უფლება, უარსაცხადებს, რომ საკუთრება დაუბრუნოს იმ პირს, რომელსაც ის ეკუთვნის. ასეთ შემთხვევაში საპოლიციო გამოსახლების ინსტიტუტი, რომელიც მოქმედებდა და რომელიც გააუქმა დღევანდელმა ხელისუფლებამ რამოდენიმე წლის წინ, სწორედ მაშინაც იქნა ეს გაუქმების ინიცირება ჩემი სუბიექტური მოსაზრებით სწრაფად მიღებული გადაწყვეტილება იყო. რატომ მათ შორის ერთ-ერთი ვარ ის პირი, რომელიც აი ამ ინსტიტუტის გაუქმებას პირველივე დღიდანვე არ მიესალმებოდა. და რატომ ამისათვის გამაჩნია ჩემი შესაბამისი არგუმენტები, იმიტომ რომ რა მივიღეთ გაუქმებით. Tu gaukmebis inițiatorii mkhari ambobda da asavotebda ro gaukmeba iqo autsilebeli imitom rom datsuli unda qopiliqo im pirta interesebi vins egrezodebuli ipotekit dasaralebuli pirebi iqon da mashin mokexsenebat es zalyan iseti khma mashin zalyan gashagarebuli informatsia iqo da es gadaqvatilebats chemi subyektori mosazrebit iqo sot im pirta mkhardasaqera da amighebuli gadaqvatileba da sakanomdeblo inițiativa romelis mogvianebit namdula da dasruda sakanom shesabamisi tsvilebit ai am procesis da gaukmebis am institutis gaukmebis shemdeg miwiget ra gartulebuli samartlebrivi urtiertoba gatsbilebuli am shemtkhovashi kreditorebi aramovaleebi gadatvirtulis sasamartlo da amlo da shecherebuli da gaqianurebuli biznes protsesi ekha rotsa vambobt ratom gartulda sasamartlo da ratom sasamartlo sasamartlos problema ratom dadga tsinashe mogexsenebat rom am kveqanashi sasamartlos gaqianurebis tema da problema es arakhalia da am shemtkhovashits ar ikneb pirveli romelis amas gaashgarebs namdvilad და გადატვირთული სასამართლო კიდევ უფრო დაიტვირთა, იმიტომ რომ მთელი ეს სამართლებრივი გართულებული სამართლებრივი ურთიერთობები გადასაწყვეტად მიემართა სასამართლოში. სასამართლო ამას იხილავს ცხადია და ბევრ სხვა საქმესთან ერთად დაემატა განსახილველად აღნიშნული დავა. სამი ინსტანციით იხილება დიახ და მოგვიანებით სასამართლო გადაწყვეტილების შემდგომ კიდევ უფრო გართულებული იყო აღსრულება და თქვენ აღსრულებო წარმოება და თქვენ გახსოვთ, როდესაც COVID პანდემიიდან გამომდინარე, საერთოდ შეჩერებული იყო აღსრულებო წარმოება და გამოსახლების პროცედურა არ ხორციელდებოდა. ეს შესაძლებლობა, რომელიც უნდა გაჩნდეს, ეს არ იქნება ვალდებულება, ეს იქნება ალბათ უფრო ნებაყოფლობის შესაძლებლობის მექანიზმი, რომელიც ამოქმედება გარკვეული ტიპის ხელშეკრულებებს შეეხება. რა ტიპის ხელშეკრულებებს უნდა შეეხოს იმისთვის, რომ ანუ რეალურად საკუთრების უფლება, ნუ ბოლო პერიოდში ყველაზე დიდი პრობლემა იყო ის, რომ გამქირავებლები რეალურად არაკეთილს ინდისიერი ქცევის შემთხვევაში რომელსაც დამქირავებელ თუ გადაწყვეტ და უბრალოდ რჩებოდნენ, ასე ვთქვათ, სასამართლოს იმედად და გაჭიანურებული პროცესის იმედად. ეს სწორედ ჩემი სუბიექტური მოსაზრებით ამ შემთხვევაშიც იმისე მომრავლდა რაოდენობა ამ დავებისა, რომ შესაბამისმა პირებმა აბსოლუტურად სწორი და ადეკვატური გადაწყვეტილება მიიღეს და ჩემი ინფორმაციით მოგეხსენებათ ეს საკანონმდებლო დონეზე ჯერ დაინიცირებული არ არის, ეს შეეხება ქირავნობასა და იჯარას. თუმცა არის ასევე საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ შეეხოს სესხს, თუმცა სესხთან დაკავშირებით როგორ მოხდება ამ ურთიერთობების დალაგება და გათვალისწინება და შემდგომ უკვე აღსრულების ნაწილი, ეს ალბათ ბევრ კითხვასაც გააჩნია და სამუშაო პროცესია, მაგრამ ქირავნობა და იჯარა მნიშვნელოვანია და მისი ადმინისტრირება ამ პროცესის არც ისე რთულია. რადგან ქირავნობისა და იჯარის შემთხვევაში რა გვაქვს მოცემულობა? გვაქვს ის, რომ განსაკუთრებით აი ამ მიგრაციული ტალღის შემდგომ, რომელიც ბოლო ერთ წელიწადში იყო, სამწუხაროდ შესაბამისი ქართულმა მესაკუთრეებმა, უძრავი ნივთის მესაკუთრეებმა შესაბამისი წინდახედულობის გარეშე მიიღეს გადაწყვეტილება, მოაწერეს ხელი, ამ შემთხვევაში არც მოაწერეს ხელი წერილობით დოკუმენტს და რა მოგცა ამ ვითარებამ, ამ წინ დაუხედობამ მოიტანა ის, რომ უმეტეს შემთხვევაში, ათობით შემთხვევაში დაირღვა სახელშეკრულება ურთიერთობა. თქვენს პრაქტიკას წიმატა, ანუ ეს გარშემო კლირა არ გავარო რამოდენიმე პირმა არ მოგმართოს სამართლებრივი კონსულტაციისათვის და მეტიც სასამართლო გადავსებულია შესაბამისი კატეგორია მოგეხსენება, თუ თბილისის საქალაქო სასამართლოში კატეგორიებად დააყოფილი და დღეს ათობით სასამართლო გადაწყვეტილ საქმე იხილება, რომელიც ეხება თითქოს ერთი შეხედვით ძალიან მარტივ დავას უკანონო მფლობელობიდან ნივთის გამოთხოვა. მაგრამ პრობლემაა, რატომ ჭიანურდება? პრობლემაა საქმის ჯერ სარჩელი შეტანის შემდგომ ჩაბარება და მოძებნა იმ პირის, რომელიც არიბარებს. თუ არიბარებს, ანუ უარსაცხადებს, ანუ ვერ იპოვებს და მერე უნდა მოხდეს გამოქვეყნება, პროცედურა არის, მერე ჩანიშნა თუ ერთხელ გადადო, ან არის მექანიზმები, რომელსაც არაკეთილს ინდივიდად იყენებს მხარეს და აჭიანურებს სასამართლო პროცესის ჩანიშვნა და შემდგომ უკვე სამი ინსტანცია. და სამი ინსტანციის შემდეგ მიღებული გადაწყვეტილება მერე უკვე სახსრულებოდ მიდის და აღსრულების ეროვნული ნული ბიურო იქ უკვე პრობლემა ახორციელებს მის გამოსახლებას, რომელიც შეჩერებული იყო. საშუალო რა ვადაა ხოლმე? ხო. 3-დან 5 წელი.
tu gasaciuda da qvela etapi amoikna amozoruli chem praktikashi es aris 3-dan 5 tselitsati anu es aris praktika romelis printsipi samdrebuli es aris praktika es arali chemi subyekturi mosazreba es aris statistika da romelis faktera faktebze ari ari dafuzunebuli da bunebrivi amas chemi nebismieri kolega daasakhalebs am problemas da rat chexeba im ai am iniciativas romelis ekhla da inicirda khiravnobis shemtkhovashi anu avtomaturad es sakanomdebul datsva qvela damkhiravebelze verikneba kharemat shesabamisi yuridiuli konsultatsiis miqebis shemdgom she unda ganakhortsiolon khelshekrulebis jerovani Bunăbrivia, pirobepse și tachmeba, unde și tachmeba, harebi, pirobepse rom, davișem tchola și mat, is, sakit higa, da, uite, da, și să vam si organul smirda, și să vam si organul smirda. Ai să valde bule baihos, ukete si homari kneba, valde bule baihos, alba tu proveri kneba, valde bule baihos, rom, zogadat, sasam, dava, unda, gadat, scotos, sasam, art. Anum, hareta, și tachmeba, și leva, și tachmeba, catolici, nebulicos, alternativul mecanism, pirogo, ce ne arbitraj, medie, ce da, se șem tchomgua. Da, amitom amas valdebule bad mkhare ver gaitualisnes ubralo da miasel pikrob ubralo sakanomdebulo sakanomdebloba da kanomdebuli gvadzlevs shans imisa rom tsindakheduloba gamovichinot shesabamis khelshekuleba davaregistrirot shesabamis beuro shemshetkhovashi akhsulebs drosh da bunebriva rogorts vitsi artise magali sapasuli ar ari gadasakhteli da mogvianet rogorts ki daiqoba zalyan male da rogorts unakhe inicirebul document ce s-a risa, arăume de certitudine, da sulteba dava. Dar rari mișnovani. Ez gamosahleba stanertad, akaris, kidis dacă este rebestanțele, dar vertia gamosahleba romelic, alba tu promt kim neuliam, este cotul 70 de euro, tot ce gartul de basahal și culeba urtiertoba, mistui, sunt talarie nifti su kangamo tho. Da, ara honorari, tulca, sami dan, huclam de esp, rogzel de batava, pune brivia, catastrofulizianie. Schadia sa samartloși, amat, matni se dați conta tam, am perioade, ze ziani sa hitmic enebuli, ziani sa motromi supreba magram, axul abis nacelici, da imi trebuie gurce sima scone bara, axim pe smințari, da sui sa cu treba și așeceli, da bune brevi axul abis șirda. Da, problema s-a scăzut de voditac. Am șem tloși, sa samartloși, gverdi sa vlit, axul abis eronului biuro, tavad, mi-i repscat, ați scot elebasta, camart nebuli axul abis proceduri. Procedurit, da, istreps tanhas, da, mogvianet, bet gamoasahle, gamoasahleps, nu, opitenaze, pisanu, sakutreba, supleba, sahutgens, sakutres. Asta ți-mi vesel, da, bet gamoasahle. Da, șe džame, biștis, mogvianet, tkot, procesi, chartul obișnuit, albat, zad hart, ia hart, raundul, ca tot kwen, business traiebma, imistis romes, procesi, mega se dačkare. Uite, to da, hlobit, sa gazapul, sa siaze, igigme barom, muestros, inicireba, justiții, sa ministros, pe gram canal. Irval Rikšić, hadiem, zadava. Da, bărbatul cert, am inițiativă, sunt cerat, cum am dat cu acșeket hobby, da, acșeket hobby, albat, da, ismi va samușa, ușa, hodris, forma, ce mi-te rog, tit, ca să sau, stalin, marti, tema, ze, magram, construcție, sama, te vrei, construcție, stalin, marti, eu, magram, uplebis, da, sus, mecanisme, bi, rat, cum am dat ca toalist, ne-mi ca să ciurebi, da, se ia, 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 Aratum zadvart, umorcile sa tot ce se va mișca anum de organul de justiție sa ministrul, este stres zalian și irteba business. Da, zalian strafa drumic, ne-am revolut, da, așa, lui, este stres. Madloba, nino li partii, pa ce niște omari, madloba, ma s-a interesat obristuis, ganog de cacmis curs, tri scoate me, bi, ce în turistul li companie, ca o strevă li stampu z nebeli, sa va kikna ziad, sa depsom ruset, sa cartul osmi martule, bi, da, perifrene, vi sa autkina, ruset, spridan, sa cartul ozet, sub domas gazardi, sa va kikna ziad, bobstrom, Salsa a rusi turistele bisericii de numai cu canașii Geyser de barat, gând cartul de planetat cu canașii șemustul a rusei, bisericii ca umărtiu de bat. Es uar copile de imă cumede, turism zedă, dar ți-mă nebuli uar să acartă oși da să suene bulat, ce am olin, tagli li porot mă cumede bim, es arapers carg zarnișnă, s-o desat, sarevila sa suc sucri, ichidan sfam cenare martiu ad aramu adă, ce în sarevila stuis cu acustă acreli sa suc kilomeli, ca arapers goazile, sa ambob sa băchi knadze. Turistului companii scam zonele agnișnă, s-o misini rus turiste, armăm sa hurepia, tum să că canașii Euri compania romelic turiste vă spun să hulevați gauțăvs. Tu s-a distribuție mancane, bisparkire, bisakit, armă, guardeba, jarime, bistanchi, se producție spașia, sa homoguțeu, se zganța de babiem, distan, distributor, ta business asociații, prezident, mai vaci oniam gaketa, misit kmit, put cer gazrdili, jarime, bisponze, s-a distribuție companie, psharjiki, de opro, meitat, gaizardat. Recurs oniam, bobs, calac și gamo, opulis, aparking, esirce, bisak, marisi, araris, risgamo, sasur, sa to magazie, bismo, maregeba, iseu, problemul, sakit, hadr ceba.
Europul ქვეყნებში რო არსებობს გარკვეული ბაზა, რომელიც ადგილობრივ თვითმმართველობას მიეწოდება, არის დაბრენდილი მანქანები ან გარკვეული ჰოლოგრამა აქვს გაკრული. Უდევ ჩართული აქვს სიმციმა, როდესაც უწევთ მეორე ზოლში გაჩერება, აქვთ მანიშნობელი უკან დადებული და ისე ამარაგებენ მაღაზიას. Მათ არანაირი ჯარიმა არ ეწერება. Ეს არის საკმაოდ გავრცელებული პრაქტიკა, თუ ეს პრაქტიკა აქ არ შემოვიდა, რა თქმა უნდა, სერიოზული პრობლემების წინაშე დავდგები და როდესაც მთავრობის მხრიდან არის თხოვნა, რომ მოხდეს თასების კლება, პირიქით ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა ხელს შეუწყობს იმას, რომ კომპანიებს ფასებში მოუწევთ ამ კოლოსალური ჯარიმების გათვალისწინება, იმიტომ რომ აქ არ არის 120 ლარზე, აქ არის ათასობით ლარზე საჯარიმო სანქციებზე, რომლის გადახდაც უწევს თვითშრელში კომპანიებს. Სადისტრიბუციო ავტომობილების აპარკინგის სივრცეების პრობლემაზე საუბრობს ბიზნესმენი თემურ ჭყონიაც, მისი თქმით კოლაბორატორ ჯორჯიას, რომელსაც ამ ეტაპზე 60 სადისტრიბუციო მანქანა ჰყავს, თუმცა უახლოეს პერიოდში მათი რაოდენობა კიდევ გაიზრდება. ჭყონიას თქმით, პრობლემის მოგვარების გზა შესაძლოა ეგრეთ წოდებული ღამის დისტრიბუცია იყოს. Მე როგორც ვთქვი, მე ამ გამოყო ადგილები, თავარი ადგილები, მანაც კულტურა, ხო ადგილები არ უნდა დაეკავო სხვა. Studii are cineva, studii are cineva, tu dăm ușa undeva, hamici mă baracheta. Are cineva studii, tu, telebi, meria, mă gândesc, organizează, gândesc, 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 mă baracheta. Studii, mă gândesc, nelena, tu gada, uite, în tema zero, gândesc, mă baracheta, bote, cu atamos, atidan, cu atilis, cu tam, de ce, ca atil de fapt. Da, regimii, mă baracheta, regimii sunt așa, ești, da, tocmai, da, da, mie, scorebi, regimii, treba, ce în timp, regimii, da, gândesc, nu am overgot. Rom iulie august. Საქართველოს კონკურენციის ეროვნული სააგენტოს გადაწყვეტილებით ფარმაცევტულ ბაზარზე 4 კომპანიის მიმართულებით დაწყებული საქმის შესწავლას კიდევ ერთი კომპანია დაემატა, კერძოდ ონკოლოგიურ მედიკამენტებთან დაკავშირებით. მიმდინარე მოკვლევის ფარგლებში დაამატებით გამონელინი და სააგენტოს მიერ შესწავლილი ფაქტობრივი გარემოებების გათვალისწინებით ჩპს SK Impex-ის მოპასუხე მხარე ჩართვა. განხორციელდა პროცესში ინფორმაციისთვის საქართველოს კონკურენციის ეროვნულმა სააგენტომ 2023 წლის 24 მარტს ფარმაცევტულ ბაზარზე მოკვლევის პროცესი დაიწყო. Საკითხი ეხება ონკოლოგიური მედიკამენტების იმპორტიორი რეალიზატორი კომპანიების მხრიდან ფასების უკვეთრსდას და სავარაუდო იდენტური ფასწარმოქმნის დაწესებას. Თავრობამ პარაპლანით ფრენის უსაფრთხოების წესები განსაზღვრა და შესაბამის დადგენილება გამოსცა. Არნიშნული წესი პარაპლანებისტებისთვის ადგენს ფრენის უსაფრთხოებასთან სასტარტო მოედნის მოწყობასთან, ფრინავის კომპეტენციის დადასტურებასთან, საფრენი აპარატისა და აღჭურვილობის ვარგისიანობასთან და ამსფეროს ზედამხედველობასთან დაკავშირებულ მოთხოვნებს და ზოგად წესებს. Ასევე ამ წესით განსაზღვრული საქმიანობის საფასურის ოდენობას და გადახდის წესს. Აღსანიშნავია, რომ ამ წესის მოთხოვნები არ ვრცელდება ექსპერიმენტულ და საჩვენებელ ფრენებზე. Განისაზღვრა, რომ ფრენებს საფრენ ლოკაციაზე უზრუნველყოფს ოპერატორი, რომელიც მარეგისტრირებულ ორგანოში რეგისტრირებულია როგორც ინდივიდუალური მეწარმე ან იურიდიული პირი, რომელიც ფლობს საქართველოს პარაგლაიდინგის ფედერაციის მიერ გაცემულ შესაბამის სერტიფიკატს. Პირმა ოპერატორის სერტიფიკატის მისაღებად ფედერაციის უნდა მიმართოს განცხადებით. განისაზღვრა ასევე სერტიფიცირებისა და ფრინავის მოწმობის მიღებისთვის დადგენილი საფასურიც, კერძოდ საფრენ ლოკაციის სერტიფიცირების ღირებულება შეადგენს 3000 ლარს. Საქმის კურსი ამით დასრულებულია. Დღის მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს სიახლეები 17:40-ზე გვევლინდებით. Თქვენ